მიდის რაღაცა ზღრამდე და იმის შემდეგ უკვე აღარ შეუძლია შემეცნება. ამიტომ ნახეთ, რწმენა რა არის? ის რაც ადამიანის გონებას აძლევს დასვანების საშუალებას. Რომ იმის იქით უკვე შეუძლებელია ადამიანი ჩაძვდა. ის არის ადგილი, სადაც ღმერთს უთმობ ადამიანი ურთიერთობას შენ და ღმერთ შორის. Ეს არის ის, სადაც ადამიანი შინაგანად ისვენებს, სადაც ღმერთი მოქმედებს და შენ ისვენებ. Şeni gönle bağırarsın. Ay çöre uyduk ama gönleri adam yani, rogori adam yani. Ayçit. İs vin çedzlebs, ipikros, da gönle bit pikşi yukos. Magaram rodesat saçiruğa gaçerdez da ağar ipikros. Adam yani romelsat, qela perze pikrobs da qela perze aks, pasuhi. Es aris, isegi gönle ba romelit sarisim ptkhali. Da ასეთი ადამიანი არასოდეს მდგრადი არ არის და არასოდეს მისი ნაზრევი სანდო არ არის. Ანუ ადამიანის სანდოობა გამოიხატება იმაში, თუ კი ადამიან შეუძლია სადღაც თავისი გონება დაიმორჩილოს და გაჩერდეს, აღარ იფიქროს, იმის იქით ღმერთს დაუთმოს, ეს არის მორწმუნეობა ადამიანის. იქ სადაც ღმერთი გესაუბრება შენ და შენ ხარ დუმილში. Şen harubra o dumilşi da ღვთის მადლი მოქმედებს ადამიანის ცხოვრებაზე და ის არ ნახობს ადამიანს ხვალინდელ ნაბიჯებს როგორ გადადგა ადამიანმა ნაბიჯები და როგორ იმოქმედო და წახვიდე წინ. აი ეს რწმენა, ეს არის გამოხატული შემდეგ ღმერთის მოქმედება მცნებებში. დაუკვირდით, მცნებებშია გამოხატული და გაიხსენეთ უფალი ძახის სახარებაში ერთ რამეს. ისწავლეთ ჩემგან რომ შვიდი ვარ და მდაბალი გულითა და შემდეგ იძახის აღიღეთ უღელი ჩემი თქვენზე და ბოლოს ბძანებს უღელი ჩემი ტკბილი არს და ტვირთი ჩემი მსუბუქი არს. რას ნიშნავს უფლის უღელი რომ არის ტკბილი? გიფიქრიათ ამაზე, უღელია მაგრამ ტკბილი. ახლა მე გეტყვით რას. ყველა იდეოლოგია ცდილობს რომ ადამიანს მოარგოს თავისი უღელი. უღელი დაადოს კისერზე და დაიმორჩილოს. ყველა იდეოლოგია ამას ცდილობს რომ უღელი ჩამოადოს ადამიანს კისერზე და დაარწმუნოს იმაში რომ ეს უღელი არის ყველაზე კარგი უღელი. ამაში იგრძნობა რა? რომ უღლის გარეშე ადამიანი ამ წუთისოფელში ვერ მოქმედებს. Ანუ ვიღაცის იდეოლოგიას რო ვიბადებით ჩვენ კულტურაში ვიზრდებით, სხვადასხვა კულტურაში. ჩვენ არავინ გვეკითხება, მიხვდით სად დავიბადოთ. ჩვენ არავინ გვეკითხება სად, ისე იგი ვინ იყვნენ ჩვენი მშობლები. ჩვენ არავინ გვეკითხება იმ ოჯახში ვიზრდებით კულტურა როგორიც არის მასში. გამოდივარ და სკოლაში შევყავარ და იმ სკოლაში ვსწავლობ და იმ განათლებით ვსწავლობ, რა განათლებაც უკვე განწესებული არის. საბოლოო ჯამში იქამდე სანამ ადამიანი თვითონ აზროვნებას და ფიქს არ დაიწყებს, მანამდე მისი ცხოვრება არის სულ ნაკანახები. ანუ უღელი აქვს უკვე დადგმული. და ეხა ისმის კითხვა, თუ მაინც და მაინც ადამიანმა უღელი უნდა დაიდგას. ვიღაცის უღელია მძიმე, ვიღაცის უღელი ძალიან მძიმეა. Da ვიღაცის უღელი თავიდან შეიძლება მოგეჩვენოს ლამაზია, შემკულია, დაიდგა ეს უღელი, მაგრამ ცხოვრება შემდეგ ამ უღლის გამო გაიმწარო. Და ეს უღელი იმდენად მძიმდებოდეს ცხოვრების ბოლომდე, რომ მიდიხარ, შენ თვითონვე ადამიანმა იფიქრო, რომ რა თმინდოდა ეს უღელი. ეს ყველაფერი აიღეთ პირობით ცხოვრებაშიც. აი, როდესაც ადამიანები დრტვინავენ, რომ არ გადამედგა ეს ნაბიჯი, ყველა იძახის ნეტა დამაბრუნა უკან, წლების უკან, სულ სხვანაირად ვიცხოვრებდი, სულ სხვანა რა, ეს რას ნიშნავს? სხვა უღელს დავიდგავდი, მიხვდით? სხვა უღელი იქნებოდა ჩემ კისერზე, რომელიც უკვე წარმოდგენილი მაქვს მე, ეს უღელი როგორი სიმძიმისა იქნებოდა? კი, ვაღიარებ, რომ უღელი მჭირდებოდა, მაგრამ მე ვიცი, რომელ უღელსაც დავიდგავდი ეხლა. მაგრამ დღეს აი მორწმუნეობა ადამიანის არის რა, იცით? ნელ-ნელა უღელი შეცვალო. და უფალი რას გეუბნება, იცით? რომ ჩემი უღელიო ტკბილიაო. მიხვდით? და ტვირთი მსუბუქი. ტვირთზეც გეტყვით რა არის. ანუ უფლის უღელი არის ყველაზე ტკბილი. რატო? იმიტომ რომ ესე იგი ეს არის მისი მცნებები, უფლის მცნებები, რომელიც აღსრულების შემთხვევაში
ადამიანი გულში გზნობს სიხარულს და ბედნიერებას. Და ეს ბედნიერება და სიხარული კი არ არის წუთიერი და წამიერი და ყოფითი. Ეს არის მუდმივი სიხარული და ბედნიერების განცდა. Იმიტომ რომ ეს მადლის მოქმედება არ იშლება, არ იცვლება. Მუდმივად ერთადერთი შენზია დამოკიდებული შენ თუ მისგან დაიხიე. Şen tu ღმერთს გაეცალე, şen თვითონვე ამ დროს გძნობ შენ რომ აი როგორც ადამა დაიხია, რას ნიშნავს ადამა რომ ისე იგი ცოდა სამოთხეში. Მან ღმერთის საწინააღმდეგო სრულა დაიწყო. Მას რომ ცნება ქონდა რომ ღმერთისკენ უნდა იარა და ღმერთის შემეცნებით უნდა იარა, მისი ცოდვით მოტრიალდა და ღმერთის საწინააღმდეგო წამოვიდა და მასსა და ღმერთ შორის ჩამოვარდა ნაპრალი. Და ამ ნაპრალის აღმოსება შესაძლებელია დღეს მხოლოდ და მხოლოდ რწმენის ფაქტორით. Ეს არის რწმენა. Და რწმენიდან გამომდინარე დაჯერება იმისა, რომ ღვთისგან მოცემული მცნებები ეს არის ყველაზე ტკბილი უღელი, რომელსაც შეძლებს ადამიანმა რო აიღოს. Ჩვენ მთელი ჩვენი ცხოვრება დაუკვირდით, აი ხაი მორწმუნე ადამიანებიც. დავდივართ აქეთ იქით, თქვათ, მივდივართ აქეთ. ხან რა უღელს დავიდგავთ კისერზე, ხომ იხდით? ხან რა უღელს დაიდგავს ადამიანი კისერზე? ხან რას ცდის, ხან რას ცდის? ხან იქით მიედება, ხან აქეთ მოედება, მაგრამ უფროსი თაობა დამეთანხმებით ერთ რამეში. არ ყოფილა ჯერ შექმნილი და ადამიანის მიერ უღელი, რომელიც ოდესღაც ძალიან ძიმეთ არ დამძიმებული ყოს და ამის მოცლა და გადაგდება არ გდომებდა ადამიანს. მაგრამ ეს უღელიც იმისთვის არის უღელი, რომ ისე მჭიდროდ გაგიკეთონ, რომ აღვირი ეჭიროთ ხელში ძალიან მკაცრად. ცხენმა, რომელმაც გაიწურთნა და დაიდგა უღელი ისერზე და რომელმაც მორჩილება გამოუცხადა მის ბატონს, აი ის უკვე არის, რომელსაც მის კლავებში არის. მარჯვნივ მოწევს იმას, მარჯვნივ წამოვა, მარცხნივ მოწევს, მარცხნივ წამოვა, თუ გაჩერება უნდა მას გააჩერებს, თუ სწრაფად წასვლა უნდა ის სწრაფად წაო. ამიტომ აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პირველი და შემდეგ ყველა უღელს აქვს თავისი ტვირთი. არ არის ადამიანი, რომელსაც ისე იგი ამ იმას რა ქვია, არ ქონდეს ტვირთი ცხოვრებისეული. ეხლა ტვირთზე რა შეიძლება ვთქვა? ტვირთი ახლავს ყველა ცხოვრებას. უტვირთოთ ადამიანი ცხოვრობდა სამოთხეში. მას ეს ტვირთი ანუ სუ სიხარულში ვითარდებოდა. დღეს ადამიანს აქვს აი ეს ტვირთი, რომელიც ფიქრი არის ჯერ მარტო. რა გავაკეთო? როგორ გავაკეთო? სად წავიდე? მარჯვნივ წავიდე, მარცხნივ, ვის დავუჯერო? რა გავაკეთო? ეს არის უმძიმესი ტვირთი, თქვენ ხო მეთანხმები? ყოველი დღე გათენება არის ფიქრი იმაზე, დღეს რა გავაკეთო ადამიანმა? რა უფრო სწორია, მაგრამ ხშირად მიზეშედეგობრივ ცხოვრებას ცხოვრობ და გინდა სხვა რამე გააკეთო, მაგრამ ვერ აკეთებ ამ სხვა რამეს, ამიტომ უღელი გაქვს დადგმული. იმ უღლის მიხედვით შენ არ ახარ იმ უღლის გამსაზღვრელი, არამედ განგისაზღვრა უკვე ვიღაცამ ამ უღლით. ამიტომ ამ უღელს ტვირთი ადევს. რატო ტვირთი? იცით? ფიქრის ტვირთი. აი ეს არის ფიქრი, მოკლედ, ჩემი ცხოვრება, ვინ ვარ, სად ვარ, რა უნდა ვაკეთო, რა დანიშნულება მაქვს მე ამ წუთის სოფელში. და უფალი იძახის ასეთ რამეს, რომ ჩემი უღელი თუ დაიდგა ადამიანმაო, ეს უღელი არის ტკბილი ყველასგან განსხვავებით. იმიტომ რომ სიხარული მოაქვს ადამიანის გულში და ამასთან ერთად ტვირთი, ეს არის ჩვენი ფიქრები, რომელიც გვაქვს ჩვენ ადამიანებს და ეს ფიქრიო უფრო გაცილებით მსუბუქია. აი წეღარითიც დავიწყეთ ამით გეუნებით, რომ მორწმუნე ადამიანის გონებამ იცის სადამდე უნდა იფიქროს და მერე ჩერდება. იცის რომ იმის იქით აღარ არის და აღარ უნდა იფიქრო, იმიტომ რომ ეს ტვირთი მძიმდება. შენ თვითონვე უმძიმებ საკუთარ თავს, ტვირს და ცხოვრებას. ეს ფიქრები, რომელიც შენ გაქვს, მე ეს აი უმძიმეს ტვირთად გედება ადამიანს. ამის განხორციელება ურწმუნო ადამიანს არ შეუძლია. მისი ანუ ადამიანის მოვალეობა იფიქროს. ფიქრის გარეშე ადამიანი ადამიანი არ არის. გახსოვთ
დათათუთაშხიაშია რომ განგება ფიქრისთვის შექმნა ადამიანი. ანუ ადამიანის დანიშნულება იფიქროს, მაგრამ მას უნდა შეეძლოს ასევე არ იფიქროს. აი ეს არის ადამიანი პიროვნება, რომელსაც შეუძლია საკუთარი ცხოვრების მართვა. როდესაც მე შემიძლია ვიფიქრო, მაგრამ სადღაც უკვე ჩემ გონებას მივცე დასვენების საშუალება. ისმის კითხვა, რა ძალა, რა სულის ენერგია არის, რა თვისება ეს, რომელიც ადამიანის გონებას აძლევს სიმშვიდის საშუალებას, დამშვიდების საშუალებას, რომ გამოსული ამ დაღლილობიდან და დასვენებულმა ხელახლა უფრო ისე იგი გამართულად და დამშვიდებულმა, დაწყნარებულმა ახლიდან სწორად აღიქვას და დაიწყოს ფიქრი იმაზე, რაც მის ცხოვრებაში ხდება. ქაოსი, რომელიც გვაქვს დღეს სამყაროში, აი აქედან გამომდინარე, რაც მე გესაუბრეთ, ეს ის ქაოსია. ადამიანს არ შეუძლია არ იფიქროს. თუ არ შეუძლია რომ არ იფიქროს, არ იცის რომ უნდა გაჩერდეს. მისი გონება ფიქრობს, იღლება, აღარ შეუძლია, არის, ისე იგი, აი გადამწვარია უკვე. და გადამწვარი ადამიანის გონება სწორ გადაწყვეტილებებს ვერ იღებს. და როდესაც ვერ იღებს სწორ გადაწყვეტილებებს, ეს არამხოლოდ შენ გაზიანებს და გეხება, არამედ შენს გვერდზეც ეხება ადამიანებს. და ისმის, ანუ სადამდე მივდივართ, შედეგი რა არის? თუ ვიწრო თავიღებთ, ასეთი შფოთი იწყება ჯერ ადამიანის შინაგანიდან, მერე ოჯახში. ყველა როდესაც არის შფოთში, ოჯახში არის ქაოსი და შფოთი. ეს შფოთი გამოვიტანოთ უფრო განიერ სივრცეში, დიდ სივრცეში, სოფელში თუ ქალაქში და მერე ეს ეხება მთლიანად ქვეყანას და სახელმწიფოს და მთლიანად სამყაროს. აი ეს არის მიზეზი ურწმუნ, ანუ ანთროპოცენტრულობისა, რისა, რომ ადამიანია ყველაფერი, ადამიანის ფიქრს შეუძლია ყველაფერი გააკეთოს და ადამიანის ნაფიქრას შეუძლია დადოს შედეგი, რომ ყველა ადამიანისთვის მოიტანოს ბედნიერება. აი ეს არის დიდი ტყუილი, იცოდეთ. ამიტომ მხოლოდ და მხოლოდ ადამიანის ნაფიქრას შედეგი მოაქვს, როდესაც ის დასვენებული გონებიდან მოდის. მაგრამ არ არის ამის საშუალება სამყაროში. არ არის ამის საშუალება სამყაროში. უბრალოდ ეხა თქვენ, ვინც მორწმუნეები ხართ, თქვენ ეს უკვე ბუნებრივად ისწავლეთ, მიხვდით, ამიტომ რომ ლოცვის დროს, რაღაცა სიმყუდროვის დროს თქვენ ამას აკეთებ. თქვენ ვერც კი წარმოგიდგენია, თუ გინდა აი ნახეთ, ვინმეს გაესაუბრეთ ადამიანს, რომელიც ურწმუნოა შეიძლება. აი მათ გაესაუბრე და კითხეთ, როდის მე ისვენებ? როდესმე შენი გონება არისო დამთხა, აი რაღაცაზე არ ფიქრობდეს? არის შენი გონება, რომელიც აი რაღაცა შვიდდება, წყნარდება, რომ შემდეგი დარტყმებისთვის მოემზადოს, შემდეგი ფიქრებისთვის მოემზადოს, რომ ეს ფიქრები და გადაწყვეტილებები სწორი იყოს შენი ცხოვრებისათვის და შენს გარშემო? არ არის, არ შეუძლიათ, ეს შეუძლებელია უბრალოდ. ამიტომ აი ნახეთ, ყველაფერი რისთვის კეთდება? თუ ადამიანს წავართვით რწმენა, რა გჩება? ადამიანი, რომელიც გადაღლილია საკუთარი ფიქრებით და ამ ფიქრებშიც უკვე არ იცის რა არის კარგი და რა არის ცუდი. ანუ ჩიხში შესული გონება არის ეს და ასეთი გონება ძალიან მარტივი და ადვილი სამართავია, იმიტომ რომ ემოციაზე არის მთლიანად, აი ემოციის დონეზეა ასული უკვე. ასეთი ადამიანის გონება თავისუფლად შეგიძლია მართო. აი დღეს აი ეს არის ზუსტად, რომ რატომ არის საჭირო, რომ რწმენა წაართვა ადამიანს? რატომ არის საჭირო, რომ მისი რწმენა შეაგინო? რატომ არის მისი რწმენა, თუ კი ვერ წაართვი, დაუმახინჯო? სხვაგვარად აფიქრო, სხვანაირი ქრისტე წარმოაჩინო. სხვაგვარად, რატო? იმიტომ რომ აი მის წართმევა უნდა და ვის უნდა? თქვენ გონიათ ახლა ეს ადამიანები, რომლებიც თვითონ მოქმედებენ, ამით? არა. ეს ის მოქმედებს, რომელმაც ადამიანს ჩააგონა, რომ ღმერთი საწინამდეგო წასულიყო და იგივე დღესაც იმ ადამიანებს, ვინც საკუთარი ნებით უთმობს საკუთარ გულს და გონებას, იმათ ჩააგონებს ამას, რომ თქვენ შეძელით ისე, რომ ადამიანები გამოგლიჯეთ ამ რწმენას, იმიტომ რომ დასანახად ვერ იტანს შვიდ ადამიანს.
რასანახად ვერ იტანს ადამიანს, რომელსაც შეუძლია სიმშვიდე კონდეს, რომელსაც შეუძლია სწორი გადაწყვეტილებები მიიღოს. Არა, ფორიაკში უნდა იყოს ადამიანი. İpikre, tunda çarç mı noy bazem ara İpikre da rogori kavici, dazabuli kav. Aydres rogorani, nakhet, mainz ragagui ketes, rogit xalat. Aydre o andeli periyodi ro avukut, mainz ragagui ketes. Vitu xom yaxa, çuyn danishule barari, çemi samdelo piris. Ayraz et saklav saubrobt. Xom yuxtit ro, met isim şu dis xaris xma gayizardos, çuyns gulepsi da gone başiro, amaze vi saubrobt, sahare bazem amaze, magram nakhet. Ამის დროს და საშუალებას არ გიტოვენ, სხვა რამეზე უნდა ილაპარაკო, მიხვდეთ. ოღონდაც ამაზე არ ილაპარაკო. სამყაროს ისე ურევენ ქვეყანაში არსებულ სიტუაციას, რომ შენ ამაზე ფიქრი აღარ შეგიძლია, სხვა რამეზე რომ უნდა ფიქრობდე, მღვდელი სხვა რამეზე რომ უნდა საუბრობდე, ახლა სულ სხვა რამეზე საუბრობ. Და თვითონაც პროვოცირებას გიკეთებენ, რომ რაზე უნდა გალაპარაკონ. ჩვენ ეს გვაინტერესებს. Ay ამაზე ილაპარაკე, ოღონდაც სულიერ სიმშვიდეზე არ ილაპარაკო. Და ჩვენც ხშირად ამაში ვართ, ვერთობით მერე და როგორ ვერთობით, იცი? Ay იმდენად პოულობთ საკუთარ თავს ამაში, რომ ეს არის ჩვენი საქმე. მიხვდით, რომ ay ემოციაზე და იმაზე აგებულიო, აბა ესე, რა თქმა უნდა, ეს გამოუვალ სიტუაციაში უნდა აკეთო ადამიანმა, მაგრამ გახსოვდეთ ერთი რამე, ეს არ არის ჩვენი საქმე, გამიგეთ? Ეს არის ის საქმე, რომელიც ვალდებულს ხდის, რომ ვიმოქმედო, თორე ჩვენ სხვა რამისთვის ვართ მოწოდებული. ჩვენ სიმშვიდისთვის ვართ მოწოდებული, შინაგანი ამ საოცარი სიმშვიდისთვის. მაგრამ ნახეთ, აი ამას ვიძახი, ის სული, რომელიც არის იმ ადამიანების ხელით, არ გაძლევს ამის საშუალებას, გამიგე? Şen unda ilaparako, şen unda იმოქმედო ისეთ რამეზე, რაც მაცურს, მათი დღის წესრიგი თუ და იცხოვრო, გამიგე? Ara dayunebi არ მინდა რა, მე მირჩევნი ახლა მოუკეტო კარები ტაძარში, რამდენის დგევართ, ლოცვაში ვიყოთ, მიხვდით, დავამშვიდოთ საკუთარი გონება, ოჯახებში დავბრუნდეთ რაღაცა უფრო მშვიდები, ოჯახებში დავბრუნდეთ უფრო წავიღოთ ეს მადლი, რომელიც არის, არა. მიხვდით, უნდა სხვა რაღაცა, ემოციაზე აგებულიო, გადიხარ, აბა რა ხდება, როგორ არის, ხომ მიხვდით? Აი რასაც აღარ მინდა ბევრი ვისაუბრო, რას დღეს ხდება ჩვენს ქვეყანაში, ეს დაძაბულობის რაღაცა ფონი, რატო? იმიტომ რომ ეს ფონი მუდმივად უნდა იყოს. თქვენ გონიათ ახლა ერთი დამშვიდდება და მეორე არ დაიწყება? ვიღაცას გონიათ, რომ ოდისმე დამშვიდდება ეს? Და ვინც იმას კვირდებათ, რომ მე დავამშვიდებო, ის გონია დაამშვიდებს? შეუძლებელია. İmitor o, ay konkret ol piyonun bazı yagıx cereda. İn saha vishat metsnire ba gesmit getsodine ba to. Ert konkret ol sa ert konkret ol imashi ratxde ba es şegizliya gaitano sotsiumş. Anu ert konkret ol piyonun başı tu es ar badep simşüdes. Es igi ve şegizliya imşjelo da arts zogadat katsobriu başı arda badep simşüdes. Amitom ay pikroprom çueni ay ეკლესიის, საქართველოს ეკლესიის და საქართველოს არჩევანი ყოველთვის იყო უფლის უღელი. Იმიტომ რომ ყველაზე მეტად ამ უღლის დადგმასში გძნობდა იმ სიტკბოს. უფლის უღელი იყო ყველაზე ტკბილი მისთვის. Და ტვირთი, რომელიც ამას ახდა, ხო, ყველაზე მსუბუქი იყო მე. მოდიოდა მტერი, გვანადგურებდა. ისე იგი, ბოლომდე 400 წელი მონობაში ვყავდით, მაგრამ სული იყო მშვიდა, თავისუფალი იყო სული, გამიგე? არ დაიდგავდა ქართველი ადამიანი სხვა უღელს, რატო? არ შეიცვლიდა სარწმუნოებას. სარწმუნოებაში იყო ჩაძირული, იმიტომ რომ იცოდა, რომ ოდესღაც დადგებოდა დრო, ოდესაც ის მერე ამ სულით ისევ აღადგენდა ყველაფერს. მაგრამ სამწუხარო დღეს რა არის, იცით? ესეც მიხვდა იმან, ვინც მიხვდა, რომ ჩვენი ძალა რა შეარს. Da დღეს ფიზიკურად კი არ განადგურებს. დღეს მეტად აი ამ სულიერი სიმშვიდის გარეშე დაქტოოს, ამის ყველაზე დიდი მოსურნე არის. არ უნდოდა საერთოდ შემოსულ მტერს, ვინ იყო, ისე იგი სხვა რელიგიისად, არ უნდოდა იმას არაფერი, დაიპყრობდა მიწას და სიმდიდრე უნდოდა მარტო. წავიდოდა ქართველი ხალხი, გაიხიზნებოდა სადღაც, ელოდებოდა, როდის დამთავრდებოდა ეს ყველაფერი, ბრუნდებოდა და ისევ აღადგენდა ქვეყანას, როგორ იცი, მიწის მტვერიდან. Რატო? იმიტომ რომ სული იყო ცოცხალი. Მაგრამ დღეს, დღევანდელ პერიოდში, აი ეს ხო გეუბნებით, ძალიან კარგად მიხვდნენ ამას, რაში არის ამ ქვეყნის ძალა.
აი დღეს დაიწყეს უკვე ყველაფერი გაკეთდეს იმისთვის, რომ აი ნებისმიერ თქვენთაგანში აი სიმშვიდის ნაწილი არ იყოს და იფიქროთ იმაზე, რაზეც მათ უნდა რომ იფიქროთ. Ara imaze da es fikri uqve itsodet gitkharit uqve mati ughelis dadgma ar. Tu ki me fikrob imaze rats matunda mati ugheli madgavs me kho ar minda titkos vizakhi ro ara mara mati ugheli medgmeva kiserz. Imito ro mati tchovro, mati nazrevit, mati nalaparakebit da mati nalaparakebisa da imis gazrebit. Amitom davasulep akhla da erts rames getqvit, rom imastan ertat რომ ჩვენი ენერგიები უნდა დაიხარჯოს სარწმუნოების შენარჩუნებაზე, ჩვენ გულისხმობთ რაც ხდება, რომ ჩვენი აქტიურობა რაშიც იქნება სააქტიურო, ეს უნდა იაქტიუროს ადამიანმა, ქრისტიანმა ადამიანმა, გახსოვდეთ ერთი რამ, რომ ამის იქით ჩვენ სხვა საქმე გვაქვს უფრო მნიშვნელოვანი. ეს არის ჩვენი გულის სიმშვიდე. მიხვდით, ეს არის რაც აცხოვნებს ადამიანს. ეს არის ცხოვრების გარანტია, იმიტომ რომ სული უნდა იყოს მშვიდად. სული თუ მშვიდად არ არის, ის სული ვერ ცხონდება. ის პიროვნება ვერ ცხონდება. არა აქვს მნიშვნელობა შენ ვინ გამოგიყვანს წყობილებიდან. აი გამოგიყვანა წყობილებიდან ადამიანმა, გამოხვედი, დაკარგე სიმშვიდე და მოკლედ ხარ გააფთრებული. ის მის კითხვა, ამ დროს რომ გარდაიცვალო რა იქნება? ცხონდები? სული რა მდგომარეობაში გავა აქედან? Gava, რაც რითიც არის აღბეჭდილი. Ეს არის ესე იგი შფოთი და ეს არის ადამიანის განრისხება და მრისხანება. Ამიტომ აი ამას მიაქციეთ ყურადღება. Საჭიროები ვართ, რომ ჩვენ ვაქტიურობდეთ კიდეც მეორე მხარეს. Ნამდვილად საჭიროა, რომ დღეს აუცილებელია, რომ პატრიოტული რაღაც ისეთი განცდები ადამიანს ქონდეს, მაგრამ არ დაგავიწყდეთ ეს რა. ეს არ არის ჩვენი საქმე მთავარი. ჩვენი მთავარი საქმე არის სულის ცხონება. სულის ცხონება ყველაზე მთავარი, მაგრამ ისიც აუცილებელი პირობა. დაცვა საკუთარი სარწმუნოებისა, საკუთარი სამშობლოსი, ეს აუცილებელი პირობა, მაგრამ პირველი და მთავარი ეს არის ჩვენი ცხონება. სული თუ გახსოვთ რო იძახის მაცხოვარი, ხო? რა მისცეს კაცმა ნაცვლად სულისათვის ისა. Უკვე თუ სულითვის იზღვიოსო, რა შეიძენს ადამიანი? თუ სული წარიწმიდი ადამიანმა, რა უნდა შეიძინო? ამიტომ სულის ცხონებაა ჩვენი მთავარი მიზანი, მაგრამ ამ მიზანში თუ კი ჭირდება სამშობლოს, თუ კი ჭირდება ქვეყანას, თუ კი ჭირდება ჩემს მოყვას, ჩემს საყვარელ ადამიანს, ჩემი ეს შინაგანი ენერგია, ხო? მე არ ვზოგავ ამისთვის და მე მივდივარ მის დასახმარებლად, ხო? ამიტომ აი ასეთი რამ დავიმახსოვრო ჩვენ, იმიტომ რომ მე რასაც უყურებ, ისინი მაინც ცდილობენ, რომ ამ მიზანს მიაღწიონ. ჩვენში სიმშვიდე არ იყოს რა. მაინც გამოვყავართ რაღაცა იმიდან, წყობილებიდან, რომ დაკარგო ადამიანმა სიმშვიდე რა. აი ჩემ თავზე გეტყვით, აი საღამოთ ხო მივალ, აი წირვისთვის გუშინ და მომზადებულიყავი წირვისთვის, ხო? ფიქრობ, სულ სხვანაირად ვცდილობ ხოლმე ახლა წირვისთვის მოემზადო რაღაც სიმშვიდით იყო იმით, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანი პროცესები მიდის და ხდება, ანუ ძნელია გამიგეთ, რომ რაღაცა ესე მოწყვიტო ამას თავი და თქვა ჩემი საქმე არ არის, მაგრამ რას ვატყობ იცი? აი იმას თუ კი ვიწყებ ამის ქექვას და იმას ნეტარა ხდება, ხვდები რომ აი არ ეს არ არის მზადება წირვისთვის რა. იმ წუთში მოდის შფოთი, იმ წუთში მოდის განერვიულება, იმ წუთში მოდის გულის წყრომა იმაზე, ამაზე, ვიღაცაზე და აი ესეთი გულის წყრომითა და იმით მე გიწევს ადამიანს მოკლედ წირვაზე დადგომა და აი ამან დამაფიქრა მე რომ ირიბათ მაინც არ შეძლონ ამის განხორციელება. ირიბათ მაინც სიმშვიდე არ დაკარგოთ, ძალიან გთხოვთ, აი შინაგანი სიმშვიდე ღმერთთან ურთიერთობისა რომ ასეთი გულებით მიხვიდეთ ზიარებაზე. მხოლოდ მშვიდმა გულმა შეიძლება მიიღოს ღვთისმადლი ზიარებით. მშვიდმა, დამშვიდებულმა, დაწყნარებულმა გულმა. თუნდა რა რითი იქნება და რა მიზეზით იქნება გული აღშფოთებული, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. შენ თუ შფოთიანი გულით მიხვედი ზიარებაზე, ეს ზიარება ადამიანის გულს ვერ
განკურნავს და ამ სიმშვიდეს ვერ დაამკვიდრებს მასში. ამიტომ ჩვენ გვახსოვდეს, რომ ამას არ მოგწყვიტონ, სიმშვიდე არ დაგვაკარგინონ. ეს საოცარი რამ და ეს გეუნებით მოაქვს რწმენას. რწმენას არა ისე იგი ცარიელს და ფუტუროს, არამედ სიღრმისეულს, შინაარსიან რწმენას, სადაც მე ვიცი და გააზრებული მაქვს რისთვის ვარ მე ტაძარში. ეს არის ჩემი გულის სიმშვიდე. აი ეს ეძებეთ აქ, ეს ვეძებოთ აქ ყველამ და დანარჩენს უფალი გვიკარნახებს მერე ჩვენი გულებიდან გამომდინარე. ერთმა ჩვენ მოგვცეს მშვიდობა გულებში, ჩვენს ოჯახებს მისცეს და რაც მთავარია, ერთმა დაამშვიდოს და გაამთლიანოს ჩვენი ქვეყანა, რომ ამ ქვეყანაში ჩვენ შევძლოთ ისევ ისე ღვთის დიდება, როგორათაც ამას აღასრულებდა ჩვენი მართალი წინაპარი. რასაშინა შემწები ყოს ჩვენ უფალი თვისითა მოწყალებითა და კაცთმოყვარებითა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.